მოგესალმებით, ჩემო ბავშვებო, ვაგრძელებთ ხატვის გაკვეთილებს ჩემთან ზალიკოსთან ერთად და მოდით ახლა გასწავლით ზღარბის ხატვას. მოიმარჯვეთ ფანქრები და ფურცლები და დავიწყოთ. ჯერ აი ესეთი ნახევარ წრე მოხაზეთ ეს. ოღონდ ბოლომდე არ ჩამოხვიდეთ, აი აქ აი ესეთი ფორმა მიეცით ამას. აი მხას. და აი აქედან, აი ბოლო წერტილიდან დასაწყისამდე ჰორიზონტალური ხაზი გაავლეთ. აჰა. რა საინტერესო რაღაც გამოდის. არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ გამოვა. აი აქ ჩვენს ზღარბუკას გავუკეთოთ შავი პუტკუნა ცხვირი. აი ესეთი ცხვირი. ახლა გადავიდეთ თვალზე. აი აქ ამ ადგილას ხატავთ ოვალს. და ოვალის ზემოთ დავხატოთ წარფი. უკვე რაღაცა გამოიკვეთა. თქვენი ნება ზღარბს საით გაახედებთ? იქითკენ თუ აქეთკენ თუ როგორ? მოდი აი მე აქეთ დავუხატავ შავდით პუტკუნა წერტილს და მე მიყურებდეს რატომაც არა. ეს ჩვენი ზღარბი გავაღიმოთ და ესეთი ფორმის ხაზი დავუხატოთ. შემდეგ გადავერთოთ აი ესე. აი აქედან ჩამოდიხარ და აი ესე ჩამოხაზავ. სახე გამოიკვეთა და აი აქ ბევრი ეკლები უნდა დავუხატოთ. და როგორ ხატავთ ნახეთ? აი ესეთი ხაზი, ადიხარ და ჩამოდიხარ და აი ესე სულ უნდა დაფარო მთლიანად, აი ესე ზიგზაგურად ხაზებით უნდა დაფარო მთლიანად მთელი ტანი. მერე შემდეგი ეკლები აი ესე მიყვე მთელი ტანი აი ესე ეკლებით უნდა დაიფაროს. ასევე კიდევ და აი ესე არ დაგეზაროთ, ნელ-ნელა მიყევით და მიყევით. იმიტომ რომ ზღარბს მთელი ტანი ეკლებით აქვს დაფარული. წვეტიანი ეკლებით. და ზღარბს აქვს პატარა ფეხები. არ გავუკეთოთ ახლა დიდი ფეხები. პატარა, აი აქ ორი წინ და ორი აი აქ უკან. ისე რომ იმდენად პატარა ქრო სიარულსაც არ ჩანს კიდეც. ზურგზე ზღარბს დავუხატოთ მოდით ვაშლი, მსხალი, სოკო, აი ესე. ვაშლის დახატვას რა უნდა? ხატავ წრეს. აი აქ პატარა ყუთს დავუხატავ, შეიძლება პატარა ფოთოლიც კი მივუხატოთ. ესეთი ფორმა აქვს ფოთოლს. და მსხალი აი ესეთი ფორმისაა. სოკოც დავუხატოთ, აი აქ სოკოს თავს დავხატავ და ორი ერთმანეთის პარალელური ხაზით ტანიც ადვილი დასახატია. აი აქ გავუკეთებ ხაზს მიწისას, სადაც მიცუნცულებს ეს ჩვენი ზღარბი. აი ასეთი ზღარბი გამოვიდა ჩემო ბავშვებო. კომენტარებში გამომიგზავნეთ თქვენი ნამუშევრები, მაინტერესებს თქვენ რა დახატეთ და ასევე მომწერეთ რისი დახატვის სურვილი გაქვთ, რომ შემდეგში დავხატოთ ერთად. წარმატებები.